მოქალაქეები აჭარის მთავრობის სახლის წინ თვითმკვლელობას აპირებდნენ. კახაბრის ქუჩაზე მცხოვრებლებმა თვითნებურად დაკავებული მიწების რეგისტრაციის გაჭიანურება გააპროტესტეს. მათი თქმით, რეგიონის ხელისუფლების წარმომადგენლები დაკავებული ფართების დაკანონებას შეპირდნენ, თუმცა უშედეგოდ. მათი მტკიცებით, საცხოვრებელი ფარდულის გადახურვის გამო მთავრობამ ერთ-ერთი მათგანი 3000 ლარი დააჯარიმა. მოქალაქეები ამბობენ, რომ სოციალური სასადილოს მეშვეობით იკვებებიან და თანხის გადახდის საშუალება არ აქვთ. მოთხოვნებს ხელისუფლებიდან არავინ გამოხმაურებია. ერა დავრობა რომ არის, არ ვიცოდებს და ერთ ოთახს გავეც არ მაძლე. და ვიცხოვრა ჯერჯივი და ჩემი შვილების ერთად. არ თქმარი მყავს, არც რამე. კაცი ძმა და ქალი, დონეზე ვარ ისეთი მისული, რომ რამის წინა გავაკეთე. წინა დღე. ლიბრად იძულებული გავდი, რომ თავი ჩამევიხჯო, რომ მე ვიზვენო, მეც და დავრა მაძმედგი. რა რაზაგს დავადგე, რომ რაზი გზა მიბივიდე. მთავრობა თუ ამ 3000 ლარს არ მომიხსნის ჯარიმას, არ დამალაგებს ცხოვრობით, საქმით, ყურადღებაში არ ვეყოლები, აყვანილი ვინ ვარ, რა ვარ, რას წამოადგენ, საქართველოს შვილი ვარ თუ არ ვარ. ამას თუ თავრობა არ გეითვალისწინებს, ჩამოაბანა და ჩამეუხჯონა თავი, მეტი გზა აღარ მაქვს დაჭერილი.